მართლმადიდებელი ეკლესია 17 თებერვალს ღირსი ისიდორე პელუსიელის ხსენების დღეს აღნიშნავს. ღირსი ისიდორეს მოღვაწეობის შესახებ ცნობების მოპოვება ძირითადად მისივე წერილებიდან და გვიანდელი მე-6-7 საუკუნეების ქრისტიანული ლიტერატურის წყაროებში მიმოფანტული ინფორმაციის, ასევე ბერძნული სვინაქსარების მეშვეობით ხდება შესაძლებელი. მისი დაბადების ზუსტ წლებზე მხოლოდ ვარაუდები შეიძლება გამოითქვას. აგეოგრაფიული ტრადიცია მას წარმოგვიჩენს როგორც კეთილმორწმუნე და შეძლებული ოჯახის შვილს, რომელიც ალექსანდრიის მთავარეპისკოპოს კირილეს ენათესავებოდა. მისი წერილების მიხედვით შეიძლება დავასკვნოთ, რომ მას რიტორიკასა და ფილოსოფიაში, ასევე კლასიკურ ლიტერატურაში კარგი განათლება აქვს მიღებული. ზედმიწევნით შეუსწავლია წმინდა წერილი და ბერძნული ფილოსოფიაც. გადმოცემის თანახმად მას ცოცხალ ბიბლიოთეკად მოიხსენიებდნენ. სავარაუდოდ იგი რიტორის ან ვექილის საერო კარიერისთვის ემზადებოდა. ასევე მის ნაწერებში შეინიშნება სამედიცინო ტერმინოლოგიის გამოყენებაც. სამედიცინო განათლება მან ალექსანდრიაში მიიღო. გადმოცემის თანახმად სწავლის დასრულების შემდგომ პელუსიაში სოფისტის თანამდებობა დაუკავებია, სადაც ადამიანური და ღვთაებრივი სიტყვის უზადო მცოდნის რეპუტაციაც მოუპოვებია. ამ ყოველივემ გამოიწვია გაჩენა მისი მრავალი მოსწავლისა და მიმდევარისა, რომლებთანაც შემდგომში ფართო მიმოწერას აწარმოებდა. უკვე ავტორიტეტული მქადაგებელი მიაშურებს ნიტრიის უდაბნოს, სადაც ასკეტურ ღვაწლს შეუდგება. ნიტრიის უდაბნოს მკვიდრთათვის ჩვეული იყო წმინდა წერილის ალეგორიული საზრისის კვლევისა და მჭორმეტყველობითი მოღვაწეობისკენ მიდრეკილება. იგი მოღვაწეობდა პირველი ორიგენისტული ერესის შესახებ საღვთისმეტყველო კამათების პერიოდში, რაც შეინიშნება კიდეც მის წერილებში. მათში ის ეხმაურება სულთა დაცემის საკითხს და აღნიშნავს, რომ ეს საკამათოა და დაწვრილებით შესწავლას მოითხოვს. ასევე მკვეთრად შესამჩნევია, თუ როგორ შეუპოვრად იცავს იგი წმინდა იოანე ოქროპირის პოზიციებს მთავარეპისკოპოს თეოფილეს პრეტენზიებისგან. აგრეთვე ხვდებით მინიშნებებს ღირსი ისიდორეს ეგვიპტელ მეუდაბნოე მამებთან, მარკოს და სიმეონთან ერთად სენაკებში გატარებული პერიოდის შესახებ, სადაც სავარაუდოდ მათი მეშვეობით დაიხვეწა წმინდა წერილის შესწავლის საკითხში. გარკვეული პერიოდი მეუდაბნოების შემდგომ იგი ბრუნდება პელუსიაში, სადაც ხელდასმულ იქნა ხუცესად და იკავებს საეკლესიო მოძღვრის დიდასკალოსის კათედრას. ეპისკოპოს ევსევისთან უთანხმოების გამო იგი იძულებული ხდება კვლავ განერიდოს ქალაქს, თუმცა არც თუ ისე შორს პელუსიიდან. ამ პერიოდში მისი ყოველდღიური ცხოვრების წესი წააგავს ყოფას ერთი ჩვეულებრივი მონაზონისა, რომელიც დაკავებულია ხელსაქმითა და წიგნების გადაწერით. ის პირადად ხვდებოდა მრევლს და პასუხობდა მათ შეკითხვებს, ასევე აწარმოებდა ფართომასშტაბიან მიმოწერას ქრისტიანული საკითხებით დაინტერესებულ სხვადასხვა პირებთან. ღირსი ისიდორე პელუსიელი დიდი პატივით მოიხსენიება გვიანდელ წყაროებში, კერძოდ მე-6 საუკუნის პირველი ნახევრის ანტიოქიელი პატრიარქის სევეროსის წერილში, ვინმე ზაქარიას მიმართ, სადაც პატრიარქი ციტირებს უცნობ მღვდელს, რომელიც თავის მხრივ ისიდორეს უწოდებს კეთილმსახურებითა და ღვთაებრივი სიტყვის მჭვრეტელობით შემკულს. თავად პატრიარქი კი მას ღვთაებრივი მოძღვრების უზადო მცოდნედ და ზეციდან მოვლენილ ანგელოზად მოიხსენიებს. ამავე წერილიდან ხდება ცნობილი სევეროსისთვის, რომ ისიდორე მოღვაწეობდა ალექსანდრიის პატრიარქ კირილეს დროს. მე-9 საუკუნეში მოღვაწე კონსტანტინოპოლელი პატრიარქი წმინდა მამების ცხოვრებისა და შემოქმედების შესანიშნავი მცოდნე წმინდა ფოტიოსი ღირს ისიდორეს მოიხსენიებს სამღვდელო და სამოღვაწეო ცხოვრების სანიმუშო წარმომადგენლად. ღირსმა ისიდორემ ქრისტიანულ ლიტერატურას დაუტოვა 2000-მდე ეპისტოლე, რომელთა უმრავლესობა წმინდა წერილის ღრმა განმარტებებს და მათგან გამომდინარე ზნეობრივ დარიგებებს შეიცავს. გადმოცემის თანახმად ღირსი ისიდორე პელუსიელი ღრმა მოხუცებულობაში დაახლოებით 440 წელს 99 წლის ასაკში აღესრულა. ქართულ პალესტინურ კალენდარში, ასევე ბიზანტიურ, არაბულ და ეთიოპიურ სვინაქსარებში მისი ხსენება სწორედ ახალი სტილით 17 თებერვალს აღინიშნება. ჭყონდიდელმა მიტროპოლიტმა პეტრემ მატროსოვის ციხეში დეკანოზი გიორგი მამალაძე მოინახულა. მღვდელმთავარმა საშელახსრულების დაწესებულებაში შესვლამდე მედიის წარმომადგენლებთან კომენტარი გააკეთა. პატრიარქი კარგად იცნობს მამა გიორგის და ნამდვილად ბევრი სიკეთე მას გააჩნია და დამსახურება დედა ეკლესიის წინაშე. მე ფიქრობ, აი შეიძლება განვიხილოთ ორი შემთხვევა სულიერი შეფასებით. ერთი, აუცილებლად აღმოჩნდება
ჩვარცმული ავაზაკი მამაო, რომელიც ცხონდა და პირველი შევიდა სასუფეველში, ანეს დაშვებული განსასტელი და მასზე ცილისწამება მას სული საცხონებლად ეყოფა. საშელახსრულების დაწესებულების დატოვების შემდეგ ციანიდის საქმეზე დაკავებულ დეკანოს გიორგი მამალაძეს მღვდელმთავარმა სრული მხარდაჭერა გამოუცხადა და აღნიშნა, რომ მისი პროგნოზი და ეჭვები გამართლდა და დეკანოსი გიორგი მამალაძე აბსოლუტურად უდანაშაულოა. მისივე განმარტებით, რაც მოხდა, მზაკვრული დახვეწილი ინტრიგაა. მღვდელმთავრის ინტერვიუს სრულად გთავაზობთ. მადლობა ღმერთს, ჩემი პროგნოზი შეიძლება ითქვას, თუ ეჭვები თითქმის გამართლდა 100%-ით. ძალიან დიდ სკანდალში და შარში გაეხვია ეკლესია და ხელისუფლება ერთად ორივე. აი ფიქრობდი, როდესაც გამოვდიოდი, როგორ შეიძლება და შემეფასები ეს მდგომარეობა და გამახსენდა ერთი ჭეშმარიტება, აი ხშირად ჩვენი მისამართით ამბობენ ხოლმე, მაგრამ აი წინა ხელისუფლებისთვისაც არაერთხელ მითხვამს და ამჟამადაც, რომ ბრძენი ადამიანი არასოდეს არ ჩაიგდებს თავს განსასტელში. წინას არ განჭვრიტავს, რომ აირიდოს თავიდან მოსალოდნელი განსასტელი. ჭკვიანი ადამიანი კი ცდილობს არსებული მდგომარეობიდან და შექმნილი პრობლემიდან მისი შეცდომით დაშვებული იპოვოს კარგი გამოსავალი. ნუ რამდენად ჭკვიანია, იმდენად ახერხებენ ხოლმე გამოსავლის პოვნას. ეხლა მთავარია, რომ ესე იგი ჭკუა მაინც აღმოაჩნდეთ, თუ სიბრძნე ხედავთ, რომ სიბრძნე არც ეკლესიაში და არც ხელისუფლებაში სამწუხაროდ არ აღმოგვაჩნდა და მე ასევე მახსენდება მთელი პასუხისგებლობით ვიტყვი იმ განცდას, მიუხედავად იმისა, რომ პატარა სტიყმაწული ვიყავი 80-იან წლებში, როდესაც ეკლესიამ, საქართველოს საპატრიარქომ და საქართველოს საბჭოთა, ესე ვთქვათ, რესპუბლიკამ ვერ დაიცვა თავისი უდანაშაულო მღვდელი. საქმე ეხება თვითმფრინავის გატაცების ფაქტს, როდესაც მღვდელი იქნა უდანაშაულო, აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანი დახვრეტილი. აი ეს ცოდვა, მძიმე ცოდვა დღემდე შეიძლება ესე გვადებს თავზე მემკვიდრეობით და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ მამა გიორგი სანამ და იმაჩნია ძალიან მალე უნდა გამოვიდეს პატრიარქის ჩამობზანებისთანავე, დატოვოს საპყრობილე და მე პირადად მზად ვარ ჩემი სიცოცხლის ბოლო წუთამდე ვიბრძოლო იმისათვის, რომ ეს ადამიანი როგორც უდანაშაულო იქნეს დაცული. მე მიმაჩნია, რომ როდესაც ჯგუფი პატრიარქის თანხლები პირებისა და წმინდა სინოდის წევრებისა ჩამოვა და ჩვენ შევიკრიბებით, ხელისუფლებასთან ერთად უნდა დავსხდეთ და მოვიფიქროთ, თუ როგორ შეიძლება განცხადება მერე გაკეთდეს და საერთო კონფერენცია, ალბათ პრესკონფერენცია მოგვიწევს ერთად გაკეთება. აი ამჟამად მე ვამბობ, რომ მამა გიორგი არის აბსოლუტურად უდანაშაული და ეს არის როგორც არჩევანში ჩართვისას განაცხადე ესეთი კაკებეჩნიკური მზაკვრული, ესეთი დახვეწილი ინტრიგა, რომელშიც ყველა გაეხვა შარზე. მე რომ ფიქრობ გარდა ესეთი პირადი ესეთი ინტერესებისა, ასევე ნაწილობრივ ჩემი ეჭვია, რომ ნაწილობრივ ეს ასევე იყო მიმართული ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტ მეუფე დიმიტრის წინააღმდეგ. მე ეს უკვე ერთხელ ვაღიარე, დანარჩენს, როდესაც დაიწყება სამართლიანობის აღდგენა, ან უნდა მოხდეს. მე მიმაჩნია და ეჭვიმეპარება, რომ მაგრამ მაინც ფიქრობ, საქართველოში უნდა შეიქმნას ჯგუფი კომპეტენტური პროფესიონალი სამართალცოდნეებისა და ადამიანებისა, სახელმწიფოებრივად და ეროვნულად მოაზროვნე ადამიანებისა, რომლებიც ესე იგი საერთო გამოსავალს იპოვიან და საერთოდ ესე იგი დაიწყებენ ჩვენი ქვეყნის გადარჩენისაკენ შემობრუნებას. მე ეთერში მეუფე იაკობზე პირადად ვთქვი, რომ პატრიოტი ადამიანია, მაგრამ ის არის ასევე შემადგენელი ნაწილი ამ ინტრიგისა უნებლიეთ და რადგან მომიწია საუბარი, მინდა ვთქვა, რომ მეუფე იაკობი ყაზბეგში ჩემი მოღვაწეობისას პატრიარქის კურთხევით წლების მანძილზე გადიოდა სოფელ სნოში მორჩილებას ჩემ ხელში
მე ვამზადებდი მას ბერად და როდესაც ბერად აღკვეცის დრო დადგა ჩემი გადაწყვეტილებით უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა და ანგელოსთა დასის თან ერთად რომლებიც უხილავად მონაწილეობდნენ ამ რიტუალში ხილულად ვიყავი მე და აღთქმა ბერობისა მან ღვთისა და ჩემ წინაშე დადო აქედან გამომდინარე იმედია ასევე გონს მოეგება და კარგად დაფიქრდება თუ რა არის თავარი ქვეყნისთვის რა არის თავარი ეკლესიისთვის მე ვიღებ პასუხისგებლობას მეუფე იაკობის ბერად და მხდლად მომზადებისათვის მაგრამ არანაირად არ ვიღებ პასუხისგებლობას მის მხდელთავრობას არა ოქროსთებზები მე დავასახელე რამდენიმე ადამიანი ღვთის მადლით როდესაც ჯგუფი ჩამოვა მხდელთავრების შევიკრიბებით და ჩამოვყალიბდებით თუ როგორ კარგად ესეთი ქვეყნისა ერისა და ეკლესიისთვის მეტად სასიკეთოთ და არა რაღაც ისეთი მსგავსი ისე წარმოშობილი ესეთი ინტრიგების ესე ვთქვათ მსხვერპლი აქ უნდა ცივი გონებით მომზადდეს გამოსავალი რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ამა გიორგის უსაფრთხოება დარწმუნებული ვარ იქნება დაცული რაც შეეხება ჩემთან მიმართებაში ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე რომ აი როცა სიმართლის ამბობ ესე იგი ცხენი უნდა ყავდეს გამზადებული შეკაზმული გასაქცევად და კიდევ ერთხელ ვადასტურებ როგორც მითქვამს ეს პასუხი ამ შეკითხვაზე რომ არსად გაქცევას არ ვაპირებ ადგილი თუ ღმერთი დაუშვებს ჩემი გვამისათვის მარტულის მონასტრის ეზოში მაქ გამზადებული ხოლო ჩემი სულისთვის ღმერთისთვის მიმინდვია თუ სად დაიმკვიდრებს და ღვთის სამართლისთვის მინდა სრულიად საქართველოს მოსახლეობას სამღდელო დას ჩემი ძმური ქრისტეს მიერი ძმური სიყვარულით მიმართო და უთხრა რომ ვინც თავის თავს თვლის ქრისტეს მხედრად მამაც და ქრისტიანობა არის პირველ რიგში ვაჟკაცობა და ეჭვიარეპარება საკუთარ ქრისტიანობაში საკუთარ ვაჟკაცობაში სიმართლის მხარეს უნდა დადგეს და დაწყებული ბრძოლა ჩვენი ეკლესიის ტყვეობიდან განთავისუფლებისა და ჩვენი ერისა უნდა ბოლომდე მივიყვანოს. დიმიტრის წინააღმდეგ ვინ იბრძვის თქვენ მეუფე დიმიტრის საქართველოს წინააღმდეგ საქართველოს წინააღმდეგ და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ დღემდე იბრძვის ის ძალები რომლებაც მსგავსი მართლობა დაამკვიდრა ქვეყანაში და ეკლესიაში მე ვთქვი უკვე ეს რომ სამწუხაროდ ამ ქალის მართლობა დღემდე 10 წლეულების მანძილზე ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია და ნამდვილად ამ საუკუნო პრობლემას არსებულს ჩვენ ქართველი ერი ერთად და ქრისტეს მოსიყვარულე სახელმწიფოებრივად მოაზროვნე და ეროვნული სულისკვეთების ადამიანები აუცილებლად მივიყვანთ ერთად შორენ წარმოადგენს საქართველოს ეკლესიის და საქართველოს სახელმწიფოებრიობის ტრების პოზიციას ამაზე მთელი პასუხისგებლობით ვაცხოვ. გამოქვეყნებული წერილი არის თუ არა ავთენტური და ზოგადად რას ფიქრობთ? ავთენტურობაზე მე ვერ გეტყვით, მაგრამ მე ვთქვი, რომ ამ წერილში დასახელებული პრობლემები არის ნახევარი არსებული პრობლემებისა სამწუხაროდ. თუ ეს მამა გიორგის ამბავი გონივრულად სახელმწიფოებრივად არ გადაწყდება, დამერწმუნეთ გვირბლიანის და ყველა სხვა 9 წლიანი უსინდისო მართლობის დროს დაშვებულ შეცდომებს შეიძლება აღემატებოდეს თუ ბოლომდე სახელმწიფოებრივად, ეროვნულად, სამართლიანად და მართლმადიდებლურად არ იქნება გადაწყვეტილი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორები მზად არიან ყველანი მთელი თავისი ცოდნა, გამოცდილება და სიცოცხლე შესწინონ საფრთხეში მყოფ ძვირფასი სამშობლოს თავისუფლების დაცვის საქმეს. ამ დოკუმენტს, რომელიც 1921 წლის 16 თებერვლით თარიღდება, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი აწერს ხელს. წერილში ივანე ჯავახიშვილი საქართველოს დამფუძნებელ კრებასთან არსებულ თავდაცვის კომიტეტს მიმართავს, რომ პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები საქართველოს დასაცავად მზად არიან.
ეს ნამდვილად მართლა ასე იყო, არა ერთი მასწავლებელი, პროფესორ მასწავლებელი მონაწილეობდა სტუდენტებით და ეხლა ყველაზე უფრო რაც უფრო ცნობილია, სწორედ აი მარო მაყაშვილიც, რომელიც აი ამ პერიოდში იყო უნივერსიტეტის სტუდენტი და მისი პირადი საქმეც არის ჩვენთან დაცული, იცით რომ დაეცა აი საქართველოს თბილისის მისადგომებთან ბრძოლაში. აი ამდენად ეს დოკუმენტი აი ძალიან საყურადღებოა, რომ როგორ იდგა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველოს ბედობიშამს საქართველოს მთავრობის და ხალხის გვერდით. ეროვნული არქივის უახლესი ისტორიის არქივის განყოფილების უფროსი გვიყვება, რომ ეს წერილი უნივერსიტეტის პროფესორთა საბჭოს საგანგებოს ხდომის ინიციატივით შეიქმნა. საქართველოსა და მის შემოგარენში შექმნილი უმძიმესი მდგომარეობის ფონზე უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალი საქართველოს მთავრობის გვერდით იდგა. წერილში საუბარია იმაზეც, რომ საჭიროების შემთხვევაში უნივერსიტეტის ლაბორატორიების კლინიკებიც ღია იქნებოდა. ამ პერიოდში უკვე გასაბჭოებული იყო სომხეთიც, აზერბაიჯანიც. სომხეთი გასაბჭოვდა 1920 წლის დეკემბერს, აზერბაიჯანი კიდე უფრო ადრე 27 აპრილს და საქართველოს გარშემო ირკვევებოდა რკალი. წითელ არმიამ დაიწყო შულავერში გლეხთა აჯანყების ინსპირირება. ამავე დროს 11 თებერვალს და 15 თებერვლიდან უკვე აზერბაიჯანის მხრიდან დაიწყო საქართველოს წინააღმდეგ მოქმედება და მათ უკვე დაკავებული ჰქონდათ ლაგოდეხი და სიღნაღე. ასე რომ რკალი იკვრებოდა და სწორედ ეს წერილი ივანე ჯავახიშვილისა თარიღდება 16 თებერვლით, როცა უკვე საქართველოში ძალიან მძიმე სიტუაცია იყო შექმნილი. წერილი ეროვნულ არქივში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფონდიდან პროექტ კვირის დოკუმენტის ფარგლებში გამოიფინა. დაწესებულებაში აღნიშნული პროექტი უკვე 2 წელზე მეტია ხორციელდება. ბიზნესისა და ადამიანის უფლებებზე ორდღიან ტრეინინგს სასტუმრო რუმს თბილისი მასპინძლობს. ღონისძიებაში აღნიშნულ საკითხებზე მომუშავე ქართულ მხარესთან ერთად უცხოელებიც ჩაერთვნენ. სასწავლო კურსი მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოს, არასამთავრობო ორგანიზაცია სიდასა და სახალხო დამცველის აპარატის ორგანიზებით გაიმართა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, უახლო ეს მომავალში ადამიანის უფლებების სამოქმედო გეგმა უნდა შემუშავდეს. ამ პროცესში ჩართ საკოორდინაციო ჯგუფის წევრებმა განიხილეს ყველა ის საკითხი, რომლებიც დოკუმენტში უნდა აისახოს. სამოქმედო გეგმის შემუშავებამდე კი საბაზისო კვლევები მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩატარდება. ეს კვლევა ჩატარდება მთელი საქართველოს მასშტაბით, მოიცავს როგორც საკანონმდებლო სიტუაციის შესწავლას, ასევე პრაქტიკის შესწავლას, თუ რა დამოკიდებულება აქვს ბიზნეს სოციალურ კორპორატიული პასუხისგებლობის მხრიდან და გაიწერება ის ვალდებულებები, რომლებიც სახელმწიფოს მხრიდან უნდა შესრულდეს შემდგომი სამი წლის განმავლობაში. საკითხები იქნება მრავალფეროვანი, იქნება ვთქვათ შრომითი უფლებები, იქნება ენერგო პროექტებთან დაკავშირებით საკითხები, იქნება ინვესტიციების თემები და ახლობი წლის ბოლოსთვის ფიქრობთ, რომ უნდა იყოს უკვე მზად სამოქმედო გეგმა, ან მაქსიმუმ იმ წლის დასაწყისში. თავდაპირველ ეტაპზე მოხდება გეგმისთვის საბაზისო კვლევის ჩატარება, ანუ საქართველოში ბიზნეს და ადამიანის უფლებების მიმართულებით საბაზისო კვლევა, სადაც გამოაშკარავდება რა ხარვეზები არსებობს კანონმდებლობაში და ასევე იმპლემენტაციის დონეზე საქართველოში ბიზნეს და ადამიანის უფლებების სფეროში. ანუ თქვათ, რა ხარვეზები არის ის, რომელიც უშლის ბიზნესს, რომ უფრო წახალისოს ადამიანის უფლებები და თავისი დასაქმებულების უფლებები. საქართველოს მელიორაცია ორმაგი დანიშნულების პროექტს ახორციელებს. გარდაბანში საირიგაციო სისტემის მე-14 გამანაწილებლის რეაბილიტაციის შედეგად 2018 წელს სარწყავი სეზონისთვის 9 ჰექტარ მიწის ფართობზე სარწყავი წყლით მომარაგება გაუმჯობესდება. გამანაწილებელი ასევე დაარეგულირებს წყლის დონეს ჯანდარის ტბაში დათბორვის პრევენციის მიზნით. ეს პროექტი დაიწყო 2016 წელს და 2018 წელს სრულად დასრულდება და ამის შედეგად 900 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწა დაცილებით უკეთ იქნება წყალუზრუნველყოფილი. 2012 წლიდან მოყოლებული, დღემდე 23 სარეაბილიტაციო პროექტი განხორციელდა ირიგაციის სფეროში. აქ სამი სოფლის პრობლემა წდება და ამის გარდა არა მარტო ეს პრობლემები წდება, არამედ პრობლემა წდება ჯანდარის წყლის, ჯანდარაში მოიხსენებათ, რომ ხშირად ხდება გაზაფხულზე დატბორვები და სწორედ ეს იქნება ის არხი, რომელიც მოგვცემს საშუალებას, რომ თავიდან ავიცილოთ სწორედ ეს დატბორვა. ასე რომ
აი ამ ხრისთვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს სწორედ მელიორაციის სამსახურის ესეთ გამართულ მუშაობას. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ ხორციელდება მთვარე ჯანდარის მე-14 გამანაწილებელი არხის არეაბილიტაციო სამუშაოები, შედეგად 9 კილომეტრზე მეტი მონაკვეთი იქნება აღდგენილი და 900 ჰექტარზე მეტ სასოფლო სამეურნეო სავარგულს გაუმჯობესდება სარწყავი რეჟიმი.